საღამო მშვიდობის და ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო ყველას მოგესალმებით კომედი არხის ერთგულ მაყურებელს და რახან მე მხედავთ ეს იმას ნიშნავს რომ ეთერშია გადაცემა ანეკდოტების რვეული მოდით ერთად ვნახოთ რა მოგვიმზადეს ჩვენმა მეგობრებმა და მინდა ასევე გითხრათ რომ დღეს გვექნება ძალიან სასიამოვნო თბილი და რაც თავარია წყნარი საღამო იმიტომ რომ მე და ჩემი ოპერატორი შევრიგდით და დღეს აღარ ვიჩხუბებთ იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ის დღეს არ არის ვნახოთ მერვე ადგილი კოლეგიც იცება აი მე დამანებე რა თავი რა აი იქნება დამანებე თავი გითხარი წაიში რომანა გამოდე ვიდეო გავშალოს ხელი აი გუშინეს ვაჟბატონი მივლინებიდან დაბრუნდა ბინა ჩემი მეუღლე შემოვარდა გიჟივით მეც აღზნებული კანკალებს მეცა და შემომადღლიზა. კაბა, გოგო? არა, ზურა. შენც რა მაგარი ხარა? ხო იცი რომ შემოგახევს მაგ ზურას და რატო იცებ? ან მე რამდენეს იცვლი? გაანებე თავი შეკაიკალა. მე 7 ადგილი უნდა. გუნდი, ბიჭო, თუ გაინტერესად ვაფშე ნაკრები გუნდი. გერმანია, ძმაო. არგენტინა ყოფილიყო ევროპის ჩემპიონატზე მე არ ნახავდი თქვენ. აი, მაგრათა. განა. ალჟი. ბიჭო გუშინ ისეთი დავთვერი სახში რომ მივედი ჩემი ძოლი ვერ ვიცანი ქურდი მეგონა და გინაღა მაივნიდან გადავაგდე ერთი გენაღა რა ცივილ-კივილი გაქონდა მაგირა აია ბიჭო გუშინ ისე დავთვერი სახში რომ მივედი ქურდი ჩემი ძოლი მეგონა ცივილ-კივილი მაშინ გენაღა ჩემი მე გაჭირვებული ის კაცი შემეცოდა ის აღარ იტყვის არცად საქმეზე ვეღავი ძმაო წასულიო მე 6 ადგილის ჯერია ბიჭო შელა გითხარი აი გამისეთ ბიჭო? იმ დღეს ვარ ტყეში. და ვინახე დათვი. დანამაკ მარტო. მე ბიჭო ვეპარე. ძლის არ გამოვეპარე ბიჭო. კიდე კაი ავტომატი არ ქონდა წაღებული. თორა რა გამოასწრებდა და ავტომატი მე ძიმესატლევი არის ხო იცი. სანამ მე-5 ადგილი წარმოგიდგენდეთ, მანამდე მეც მინდა ერთი ანეკდოტი მოგიყვეთ. ჯიჯიგი ხვდება ბიჯიგეს ქუთაისში და ჯიჯიგი ახალი ამბავი თუ გეიგეო. რა ხდება? ზამია მეტრო გამოყავთ ქუთაისშიო. იმერა საიდან სანამდეო. ევიჯო თავარია წრეული გააკეთოს და მე ახლა ჩვენ სახლებში გეკეთები ვიყავ ჩვენ თვითონო. რა გოდი ადგილი ვნახოთ. ესე იგი საკმარისია ვინმე მამაკაცი გავიცნო ან მომეწონოს ან ის არის ცოლიანი და ან მე ვარ მაინც და მაინც მაშინ გათხოვილი აბა აი ეგ ლოგიკა დაგუყავთ თქვენ ქალბატონო ცოტა არალოგიკურად იმსჯელე და ყველაფერი კარგად იქნება ჩემი რო ხარ მე რო გეუბნები თუ არა უცხო რო იყოს და მიგიდებ ხელს
მეოთხე ადგილი ჯერია. შეხე ბიჭო მიმოდის. მე მზორია ბიჭო. პარამჯები. დაბოლგა რა შოვი? შენზე ამბობენ ნადირობისას დათმა უკბინაო და მართალია? მართალია კი მართალია. საგიკვირა. მაერა მართალი. არ დაიჯერო. ბიჭო. ეს სიამოვნა ალბათ იმ დაცვას თუ არა ცოცხალე დავა გამოუშვებდა. მესამე, ხო? მესამე. მიხო. რაზე ფიქრობ მიხო, ჰა? რაზე და ჩენა? მე ხიკი დაგაკალე. ამ სიცხეში მაგის რა მეც არა ფიქრობ საქმეზე ფიქრობ სპეციალურად. შეკურა ხავი არ გახადო რა. რასასწაული საუბარი იციან ამ ქალებმა მოკლედ რა არის ეს სიცხე და სიცივე იცის იმან? სანამ მეორე ადგილი წარმოგიდგენდეთ ერთი ანეკდოტი კიდევ თუ შეიძლება მინდა მოგვიყვეთ ერთი გურული ხვდება მეორეს და ჩვეულებრივი მოკითხვა წავიდა როგორ ახარო და გამანებე თავი თუ ძმა ხარო ისე სუსტათავარ ერთი რო დამიფიცოს კიდე ტყილზე შვილმა უეჭველი მოვკვდებიო მეორე ადგილი ჯერია მე ბატონო რომან დიდი მადლობლები ვართ ყველა სახით რომ ასეთი საღამო მოგვიწევთ. რა სამფო როგორ მომენატრე ჩემო კარგებო. მადლობთ. ახლა ჩვეულებრივი ერთადერთი ძალიან გემრიელი. სამდია. უკაცრავად. მე დისკომფორტს ხო არ განიცდით? ონო. კარგით გინცო. რა გიხარ? დისკომფორტ დავისვენე. უკაცრავად ბატონო მაიზერ. რა მაინტერესებს? აი მე დიდი ხანია საქართველოში არ ყოფილვარ და თქვენთან სვანეთში დიდი ადამიანი თუ დაბადებულა. ჯუტონ მარტო ბავშვი მიბადებიან. კი, ისე ეთყობა დიდი ხანია რო არა ნამყოფი თუ არა ამ კითხვას ეს არ დასვამდა რა. და რაღა დაგვრჩენია თუ არა ის რომ ვნახოთ პირველი ადგილი. საყვარელო. ვიმე დღეს საქმიან შეხვედრაზე მივდივარ. ხო მართლა ჩემი პიჯაკი სად არის? რა თქმა უნდა კარადაში. ეხლავე. კარადა. ეხლავე. ეს არ გინდა. ეს პიჯაკი. ესეც შარვალი. ესეც ერანგი. ეს Halstuch war მაშ ასე ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, დღეისათვის სულ ეს იყო. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვენს მეგობრებს, რომ ასეთი საინტერესო გადაცემა მოგვიმზადეს და რაღაც ამჩენია თუ არა დაგემშვიდობოთ საუკეთესო სურვილებით და უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ერთმანეთს ზუსტად ერთი კვირის შემდეგ ისევ აქ, ისევ ამ ადგილას შევხვდებით. კარგად გრძანდებოდეთ.